სახელით ამამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ჩვენ თვითონ რა თქმა უნდა არ გვქონდა არამედ პრეტენზია და არც განსაკუთრებული მოლოდინი, რომ ეს ძვირფასი ხატი ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისა ამგვარ მოწონებას დაიმსახურებდა. საპატრიარქოშიც პატრიარქსაც ძალიან მოწონა საპატრიარქოში ათონის თაზე კვიპროსზე და ყველას, ვინც ნახა, ყველა აღთოვანებულია და მადლობთ უფალს ამისათვის, რომ ეს ასეა და ასე მოხდა. შესაბამისად გაჩნდა სურვილი იმისა, რომ ხუთშაბათ დღეს, რადგან ამ დღეს წირვა ღამე არის გამთენიისას და დღის განმავლობაში წირვა არ აღესრულება, ამ დღეს დანიშნული იყო პარაკლისი, რომელიც ფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ შეკრავს ჩვენ სამრევლოს და გარდა ამისა ყველა ქრისტიანს მოიზიდავს თავისთან ხატი, რომელსაც გაერქვა დედა სიმდაბლისა. და მიზეზიც ჩვენ უკვე ვიცით, რატომ გაერქვა დედა სიმდაბლისა, იმიტომ რომ ქრისტე არის სიმდაბლე განხორციელებული, ღვთისმშობელი კი სიმდაბლის დედა, ანუ ქრისტეს დედა. და ჩვენი ღვთისმშობლის წილხვედრობა ყველაზე მეტად უნაბლინდებოდეს იმაში, რომ ვისწავლოთ სიმდაბლე ქართველებმა და საქართველოში მცხოვრებმა ყველა ადამიანმა, რითაც მხოლოდ არის შესაძლებელი ქრისტეს სადმი ერთგულება და ღვთისმშობლის სადმი ღირსეული შვილობა. საერთოდ, როდესაც განსაკუთრებულად ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხატები უამრავია, იცით, ეს არის განსაკუთრებული სიყვარული ქრისტიანებისა ღვთისდედის მიმართ და ბუნებრივის და ორგანულიც, იმიტომ რომ სხვანაირად ქრისტიანობა წარმოუდგენელია, თუ არა ის, რომ პატივი მივაგოთ მას, ვინც ამ ქვეყანაზე, ვის მიერაც ამ ქვეყანაზე მოევლინა თავად სამყარო შემოქმედი. ღვთისმშობლის ხატები უამრავია და თითოეული ხატი განსაკუთრებულ სახელს ატარებს. მათ შორის ამ ხატებიდან უამრავია განდიდებული, როცა ღმერთმა ინება და განადიდა ესა თუ ის ხატი, და ყოველ ხატს რაღაც თავის სახელი ერქმევა, გარდა იმ სახელისა, რომელიც უშუალოდ სახელია მისი. მაგალითად, ივერის ღვთისმშობლის ხატს ჰქვია პორტაიტისა, ანუ კარიბჭის მცველი, კარიბჭის ღვთისმშობელი. ამას თავისი ისტორია აქვს და თავისი ღრმა სიმბოლური დატვირთვაც აქვს, თავისთავად ხატი. და ჩვენ ასე ვიფიქრეთ, რომ რადგან ხატის უმთავრესი სახელი არის დედა სიმდაბლისა, მაშინ ის სახელწოდება, რომელსაც ჩვენ საკუთარი სულის გადარჩენისათვის პრაქტიკული თვალსაზრისით მას დავარქმევთ, რომელიც ჩვენ გვიწინამძღვრებს, ჩვენ შინაგან სამყაროს უწინამძღვრებს, თუ როგორ უნდა შეუდგეთ ჩვენ სულიერ ცხოვრებას და რა უნდა ვთხოვოთ უპირველეს ყოვლისა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს, ეს სახელი ასე გამოუკვეთეთ, რომ ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ეს დიდებული ხატი სახელწოდებით და სიმდაბლისა ჩვენთვის იწოდებოდეს როგორც სულიერი ცხოვრების შემწე და სულიერი ცხოვრების მოსურნეთათვის შემწე. რათა ჩვენ ვიცით, რომ მრავალი ხატების მიმართ დამოკიდებულება ხშირად არაჯანსაღი, ანუ არაჯანსაღი რაში ვლინდება, როდესაც აქცენტირება კეთდება მიწერზე უფრო მეტად, ვიდრე სულიერზე. ჩვენ უფალს და ყოვლადწმიდა დედას, რა თქმა უნდა, მიწერსაც ვეგეგრებით თავისთავად ხატი, იმიტომ რომ ღვთისშვილს და ქრისტიანი არის ღვთისშვილი, აქვს ეს კადმიერება ღვთის წინაშე, რომ თავისე ციურ მამას და ყოვლადწმიდა დედას სთხოვოს მიწიერი პრობლემების მოგვარებაც. მაგრამ როდესაც აქცენტი ზედმეტად კეთება მიწიერზე სულიერი ცხოვრების საზიანოდ, აი მაშინ უკვე პრობლემა ჩდება. და ამიტომაც ჩვენ ხაზგასმით ასე ხაზს უსვავთ, რომ ჩვენ ამ ხაზს ასე უწოდებთ სულიერი ცხოვრების მოსურნეთა შემწეს. ანუ ვისაც ჭეშმარიტად სურს იყოს, ჭეშმარიტად ვისაც სურს, რომ სულიერი ცხოვრება ქონდეს ნამდვილი, ანუ ჭეშმარიტად ისეთი, როგორიც რასაც გვავალდებულებს ჩვენი ქრისტიანობა, რაც არის უმთავრესი მარადილი ღირებულების მქონე და პირველადი თავისთავად ხადია,
თვითონ სახელში, ცხაპის სახელში გაჟღერებული და სიმდაბლის, იმიტომ რომ სიმდაბლე ადამიანს სწორედ ღმერთს მიახლებს. იმიტომ რომ თავად იესო ქრისტეა სიმდაბლე. ადამიანი არის მდაბალი ქრისტიანული გაგებით, ნიშნავს, რომ მასში იესო ქრისტე მკვიდროს, მის გულში იესო ქრისტე მკვიდროს. ადამიანი ისრაფის სიმდაბლისკენ, ეს ნიშნავს იმას, რომ ცდილობს გული გაუხსნას იესო ქრისტეს. და სწორედ ეს არის სულიერი ცხოვრების უმთავრესი მნიშვნელოვანი დეტალი, შეიძლება ასე თქვას, რომ სიმდაბლისკენ, ანუ ქრისტეს გავსებისაკენ აი ამგვარად მივისწრაფოდეთ, ღვთის მსგავსებისაკენ სიმდაბლით მივისწრაფოდეთ და არა სხვა თვისებებით. და ეს არის სწორედ სულიერი ცხოვრება. და ვისაც ეს სურს, ვინც არის მოსურნე ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრებისა, პირველ რიგში ეს ხატი ყოფილიყოს ყოველი ადამიანის შემწე, რომელსაც სწორედ აი ეს სურს ჭეშმარიტი სულიერი ცხოვრება. ამინ.